გამარჯობა. ჩემო, თანამებრძოლებო, თანამოქალაქეებო. ჩემო, მონატრებულო, თანამემამულეო. მეგობრებო, თქვენ სრულიად საქართველოს და თითოეულ მოქალაქემ კარგად იცის ჩემი პოზიცია, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობა გახდათ შეცდომა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მივიღე ჩემთვის და რა თქმა უნდა საქართველოსთვის ძალიან ძიმე გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ. თუმცა ამ გადაწყვეტილებას ახლავს გარკვეული პირობები. ვინაიდან ერთიანი მთელი ოპოზიციური სპექტრი წავიდა ვაბანკზე, ასე ვთქვათ, შევიდა არჩევნებში და ბოლომდე ჩაყვა რეჟიმს აი ამ თამაში, დაეიყოს ასე და ვიბრძოლოთ ერთად. მე გიერთებით სწორედ თანამშრომლობის და ერთად ბრძოლისთვის გიწვდით მთელ ოპოზიციურ სპექტრს, ხელს და მოუწოდებ თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს. მოუწოდებ თითოეულ ჩვენი პარტიის და ჩვენი გუნდის წევრს. ყველა ერთიან საქართველოზე მეოცნებე ყველა ადამიანს, თითოეულ ჩვენს თანამებრძოლს. მოუწოდებ ყველას. ყველა მივიდეთ საარჩევნო უბანზე და დავაფიქსიროთ ქართველი ხალხის ისტორიული ნება, რომ კონდეს ერთიანი თავისუფალი ქართული სახელმწიფო და არა ის სახელმწიფო, რომელსაც აშენებს პუტინი ან მისი პრეზიდენტები და წარმომადგენლობა, თუნდაც ქუთაისში თუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში. თქვენ კარგად გესმით, რომ აი ამ ხალხთამაში მონაწილეობა იყო ძალიან დიდი შეცდომა და მე ამას ხაზს უსვამ, იმიტომ რომ ამ არჩევნებს რა თქმა უნდა არაფერი აქვს საერთო ქართველი ხალხის ნების აღსრულებასთან და პირიქით. თითოეული დაფიქსირებული ხმა იქ ეს ნიშნავს მოძალადე რეჟიმისა და უსამართლობის დაკანონებას და აღიარებას არალეგიტიმური ხელისუფლებისა. თუმცა ჩემს გადაწყვეტილებას მოყვება, მე ვთქვი, განახლავს გარკვეული პირობები და ეს პირობები ჟღერს ასე. გაყალბების და რა თქმა უნდა არჩევნები მთელი პროცესი იქნება მეორე ტური დაკავშირებული მასობრივ გაყალბებასთან. ამ შემთხვევაში ერთიანი ოპოზიცია, სრულიად ოპოზიციური სპექტრი დავდგებით გარეთ და დავიცავთ ქართველი ხალხის კეთილნებას, რადაც არ უნდა დაგუჭდეს ეს. გამარჯვების შემთხვევაში, მეორე ტურში თუ გაივიმარჯვებთ ერთიანი ოპოზიცია და ერთიანი ბრძოლის შემთხვევაში, იცოდეთ, რომ გამარჯვება გარდაუვალი იქნება. ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა ჩვენ გავმართავთ დაუნდობელ ბრძოლას და რა თქმა უნდა პრეზიდენტის ინსტიტუტის ხელმძღვანელობით ჩვენ დავასრულებთ უკანონო რეჟიმს საქართველოში. ჩვენ დავასრულებთ დიქტატურას, უსამართლობას, განუკითხაობას და გაჭირვებას და შევაყენებთ ერთიანად ქვეყანას განვითარების გზაზე, მაგრამ ამის წინაპირობა არის რა თქმა უნდა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. თუ დამარცხება, დავეცეთ ერთად, მაგრამ ბრძოლაში. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ერთიანი ბრძოლით საქართველოს და სახელმწიფო უწყებების თავზე იპრიალებს ქართული დროშა. გამარჯვებას გისურვებ საქართველოს.